ჯანმრთელობის კონცეფცია, ანუ როგორც მე ვეძახი ხოლმე ჩვენი ორგანიზმის ინსტრუქცია, ჩემი დღევანდელი პირდაპირ ეთერის თემა იყო. ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გელით, იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ როცა რაღაცა ხელსაწყოს ყიდულობთ, რა ვიცი, ბლენდერია, უთუა სარცხ მანქანა, თუნდაც მანქანა დგას ეზოში, ხო? აუცილებლად ვეცნობდით ხოლმე ინსტრუქციას და ძალიან კარგად ვხედავთ, რომ თუ ინსტრუქციის მიხედვით გამოიყენებ, ეს ხელსაწყოები დიდხანს კომფორტულად გემსახურებიან. გეტყვით, რომ ჩვენ ორგანიზმს რესურსი მინიმუმ 120 წელია რომ გვემსახუროს. მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენ როგორ მოვიხმართ, რო იტყვიან მანქანას ამ ჩვენ ორგანიზმს, ისიც შესაბამისად დიდხანს და კომფორტულად გვემსახურება. და სულ ოთხი მარტივი ნაბიჯია, იქ ეთერში ვისაუბრე, მას ჭირდება დარწყულება, ჭირდება ორგანიზმის წემენდები, შევსება, დაცვა, მოძრაობა, ფსიქოლოგიური ფაქტორი. ასე რომ მოусმინეთ და ძალიან საინტერესო ინფორმაცია გელით.